14-15 ივნის ტყიბულის მუნიციპალიტეტში მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის შუამდგომლობით ჰუმანიტარული სამედიცინო აქცია გაიმართა. აქციის ფარგლებში ტყიბულს თბილისიდან გუდუშაურის, ჩაჩავასა და გურამიშვილის სახელობის საავადმყოფოებიდან სპეციალურად მოწეული ექიმთა ჯგუფი ესტუმრა, რომლებმაც მოსახლეობა სხვადასხვა სახის სამედიცინო მომსახურება გაუწიეს. საჭიროებისამებრ გამოკვლევებით ჩაუტარეს და უფასოდ გარკვეული მედიკამენტების გადასცეს, რომელიც კომპანია პესპესაგან იქნა მიწოდებული. Ხათაშორის აქ აღმოჩნდნენ ის ექიმები, რომლებიც ნამდვილად საუკეთესოები არიან ჩემი ქვეყნის მასშტაბით. ქალბატონი ლიზი გოდერძიშვილი, ტყიბულელი წარმოშობით, ბატონი ნოდარ ბაკურაძე, რომელიც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ემსახურებოდა ტყიბულს და დღეს მე საკუთარ ჯანმრთელობას ვანდობ მხოლოდ ბატონ ნოდარ ბაკურაძეს. ასე რომ ვფიქრობ, რომ ამ აქციებს ექნება გაგრძელება. გარდა ამისა, ჩვენ მედიკამენტებით დაგვეხმარა კომპანია PSP და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო მის დამფუძნებელს, ბატონ კახა ოქრიაშვილს, რომელიც ჩემი კოლეგა გახლავთ. ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია. ჩვენ აქტიურად გამოვეხმაურეთ ქალბატონი ელისოს ინიციატივას, ჰუმანიტარული აქცია სამედიცინო გასიჯვების სახით, ინსტრუმენტალური გამოკვლევების ჩათვლით და გარკვეული მედიკამენტოზური უზრუნველყოფით. და გაგვეხმარებინა ტყიბულის მოსახლეობისთვის, ქალაქის და სოფლების. ჩავთვალოთ, რომ ეს არის პირველი აქცია, ამას არ ექნება ერთჯერადი ხასიათი. ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად ხალხის გვერდით ვიყოთ და იმ საჭიროებს გამოვეხმაროთ, რაც ხალხს ჭირდება და აწუხებს. ზოგიერთი ჩვენი კოლეგა წარმოშობით ტყიბულელია და იქ დამატებითი სენტიმენტები და ემოციაა ჩართული. ისე რომ ეს ყველაფერი ერთად, რა თქმა უნდა, ემსახურება ჩვენი თანამოქალაქეების ჯანდაცვის საკითხების უზრუნველყოფას. ჰქონდა დაახლოებითი წარმოდგენა მოსალოდნელ აქტივობაზე, თუმცა პაციენტთა ნაკადმა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. ფიქრობ, რომ დახერხებთ, რომ დავარეგულიროთ რიგი სწორად, რომ მოახერხოთ თითოეული მათგანის ისე ზედმიწევნით კარგი დიაგნოსტიკა და სწორი მომსახურება. ძალიან გულწრფელად მიგვიღეთ, ძალიან მადლობლები არიან და მე ვფიქრობ, რომ ეს არ იქნება ჩვენი ერთჯერადი თანამშრომლობა ამ კუთხესთან და ამ ხალხთან. აქციის ფარგლებში მოსახლეობას გამოკვლევებს 12 პროფილის ექიმი უტარებდა, მათ შორის სიყრონი თერაპევტი, კარდიოლოგი, ქირურგი, ნევროლოგი, ოფთალმოლოგი, უროლოგი, ოტორინოლარინგოლოგი, პედიატრი, პედიატრი, ნევროლოგი, ექოსკოპისტი და ექიმი ლაბორანტი. ექიმთა ჯგუფი ასევე აღჭურვილი იყო შემდეგი აპარატურით, როგორიც არის ელექტროკარდიოგრამა, ექოსკოპი, ოფთალმოსკოპი, სპირომეტრი, ექსპრეს ლაბორატორია. 14 ივნის ტყიბულის რაიონის საავადმყოფოში მსურველთა მიღება დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე გაგრძელდა და გამოკვლევები ჩაიტარეს როგორც ქალაქის, ასევე საწირის, მუხურისა და ხრესილის მოსახლეობა. პაციენტები ძალიან ბევრნი არიან. შევეცდებით მოვერიოთ ამ ორ დღეში. ყველანი გავსინჯოთ და დავაკმაყოფილოთ. მე მგონი, რომ ეს ყველაფერი გამოგვივა. ძალიან მაღალია მოთხოვნილება, როგორც ჩანს ჩვენ სამსახურზე და აი ძალიან ბევრი არიან და იმედი მაქვს, რომ გავარცხებთ თავს. ჰუმანიტარულად მოწოდებული მედიკამენტებს გადავცემთ აბსოლუტური საჭიროების მიხედვით, ნუ შეზღუდული რაოდენობით ძალიან, იმიტომ რომ ეს მომასასინჯი და ასეთი ვარიანტია, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება, ვისაც აქტუალურია და ასე. ჩვენი აქ ვიზიტის შედეგი, ვთქვათ, საუკეთესო რა შეიძლება რომ ჩაითვალოს, ის რომ ვთქვათ, გამოვავლინოთ რაღაცა ისეთი, რასაც აბსოლუტურად აუცილებელი აქტუალური ჩარევა ჭირდება. მივესალმები ამ აქციას. რა ვიცი, ყველანი დიდი მადლობლები ვართ. ჩემი, მე თვითონ მუხურიდან გახლავართ წარმოშობით. ჩემი მუხურის სახელით მადლობას უხდი ამ ორგანიზაციას და ელისოს უხდი დიდ მადლობას იმისთვის, რომ ჩვენი რაიონი ისთვის გაისაჯა და ასეთი პატივი დაგდო. ძალიან კმაყოფილი ვარ. პირველად შევედი ყელყურის ექიმთან, ისე ყურადღებით გამისინჯა შვილიშვილი, ისე ყურადღებით მოგვისმინა, მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის და ახლა შინაგან ექიმთან ვარ და ის უკეთესია კიდე როგორ ხოლმე. ძალიან კმაყოფილი ვარ, მადლობელი ვარ ექიმების, მადლობელი ვარ დეპუტატებს, რომ ასეთი ყურადღება მოგვაქცია. ყველაზე დიდი მადლობა.
Shabbat's 15 ივნისს ექიმთა ბრიგადამ ორპირში გადაინაცვლა და ტყიბულის მსგავსად აქაც სხვადასხვა პროფილის ექიმებმა დანარჩენი სოფლის მოსახლეობას სამედიცინო მომსახურება ორპირის სკოლის შენობაში გაუწია. მოგვიანებით კი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე აქციის მიმდინარეობით დაინტერესდა და მუნიციპალიტეტის გამგებელთან და პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის წევრ მირიან ციკლაურთან ერთად, რომელიც ამავდროულად ყაზბეგის მაჟორიტარი დეპუტატია, ორპირში ჩავიდა. Кагия თავისთავად ხადი ამდენი ექიმი უმაღლესი დონის პროფესიონალური ჩამოდის რაიონში და სინჯავენ უფასო პაციენტებს მათ შორის მედიკამენტებითაც ეხმარებიან თავისთავად ხადი არის კარგი არის და მისასალმებელია და იმედი არის რომ ასეთი აქციები გაგრძელდება თუმცა მე ვფიქრობ რომ ჩვენ ადგილზე უნდა ავაწყოთ ის ჯანდაცვის სისტემა რომ ნუ ასეთი აქციები საჭირო აღარ გახდეს მომავლისათვის მე იმედი მაქვს რომ აბა ჩვენ მოახერხებთ ჩვენი ამ 4 წლის მანძილზე როცა ხელისუფლებაში ვიქნებ შეიძლება მეც ვიყოთ რა თქმა უნდა ეს აქციაც და მათ შორის ძალიან ბევრი სხვა რამეც თქვენი მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის ორგანიზებული არის და მე არ ვიცი მე მართალეგესაც აი პარლამენტში მისვლა მიხარია ხოლმე იმიტომ რომ ელისოს ვნახავ ისეთ საოცარი და კარგი დეპუტატი ყავთ თქვენ და მე იმედი მაქვს რომ თქვენც ასევე ესევე გიყვართ თქვენ დეპუტატი როგორც მე ხალხი ძალიან კმაყოფილია ყოველ შემთხვევაში ახლა საქველმოქმედო აქცია საქველმოქმედო მომხსენებად აქ მათი პრობლემა არ ხდება მაგრამ დიაგნოზის დასმა შემდგომი პროფილაქტიკის მიზნით რა წამლები უნდა მიიღონ განიშნულებები მიღებული აქვს რჩევები მიღებული აქვს და ინსტიტუტი სოფლის მოსახლეობა კმაყოფილია ამ ღონისძიებით აბა შე რა თქმა უნდა ერთჯერად ხასიათს ამიცენ კლავაც გამეორებ წელს მეორე ნახევარში ალბათ ჩვენი მიზანია დავეხმაროთ ხალხს გავცინჯოთ ის გაჭირვებული ხალხი დაუდგეთ ერთში შეძლების დაგვარად რაც ჩვენს ხელთ არის და არც დაგვეკლია ყურადღება გუშინ ტრიბუნში მაგალითად ზამბეური პაციენტი მე პირადად როგორც ქირურგმა 40-მდე პაციენტი გავცინჯე აი დღეს აქ სადღაცა 57 ხალხს მართლა უჭირს ძალიან უჭირს დახმარება მართლა უნდა და მე ვფიქრობ ესეთი აქციები ძალიან წარადგენა კარგ შთაბეჭდილებას ატოვებს ხალხს ეს უნდა ხშირად გაკეთდეს ძალიან კარგი მომსახურება მადლობელი ვარ შულო ვინაც ეს წამოიწვა ასეთი იგი და თქვენიც კმაყოფილი ვართ და ჩვენი დეპუტატის და ყველასი ყველასთან ვიყავით შულო და ყველა დადებითად და ძალიან კარგი დიაგნოზი და წამალი დაგჭირდა წამალი და კმაყოფილი ვარ შულო დიდი მადლობა და გაიხსნით მოსახლეობა სამედიცინო აქციით კმაყოფილი დარჩა და მათ სურვილიც გამოთქვეს, რომ კარგი იქნება თუ აღნიშნულ ქმედებას ერთჯერადი ხასიათი არ ექნება და მსგავსი ტიპის აქციები მომავალშიც გაგრძელდება.